საქართველო არის წილხვედრი ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისა და იგი არადროს არ დაეცემა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედა მუდამ იცავს და იფარავს განსაცდელისაგან და ხილული და უხილავი მტრებისაგან, როგორც უფალმა მდრეთით აღადგინა ლაზარე ოთხი დღის მკვდარი, ასე მრავალგზის აღადგინა უფალმა საქართველო. და ჩვენ ვმადლობთ უფალს ამ დიდი წყალობისათვის. ქართulis დედაო, ძუძუ ქართულისა, უწინ მამულსა უზრდიდა შვილსა. დედის ნანას და ქვითინი მთისა, მას უმზადებდა მომავალ გმირსა. გაჰქრა ის დროცა, დიდმა ნახველმა, კირთების ქვეშე დაჩაგრულ ბედმა, სრულად მოგიკლა სიცოცხლის ძალა. თვით შენი შვილიც ჩრდილად შესცვალა. მითხრა, სადღაა მამაპაპური, მხნეობა ხმალი, მკლავი ქველური, სახელისათვის ამაყით რთოლა, მამულის მტერთან მედგარი ბრძოლა. მას ნუ ღარვს ტირით, რაც დამარხულა, რაც უწყალოს დროთ ხელით დანთქმულა. მოვიკლათ წარსულს დროებზედ დარდი. ჩვენ უნდა ვსდიოთ ეხლა სხვა ვარსკვლავს. ჩვენ უნდა ჩვენი ვშვათ მყობადი, ჩვენ უნდა მივსცეთ მომავალი ხალხს. აქ არის დედავ შენი მაღალი დანიშნულება და საღმრთო ვალი. აღზარდე შვილი, მიეც ძალა სულს, საზრდოდ ხმარობდე ქრისტესა მცნებას, შთააგონებდე კაცთა სიყვარულს, ძმობას, ერთობას, თავისუფლებას. რომ სიკეთისთვის გული უთრთოდეს და მომავლისთვის ბედთანა ბრძოდეს. მენდე მიიღებს ნერგს შენგან დარგულს და მოგცემს ნაყოფს, ვით კაცი კაცურს. დედავ, ისმინე ქართulis ვედრება, ისე აღზარდე შენ შვილის სული, რომ წინ გაუძღვეს ჭეშმარიტება, უკან რჩეს კვალი განათლებული. თუ ადამიანს ესმის, რომ უფალი ჩვენი იესო ქრისტე არის გზა, ჭეშმარიტება და ცხოვრება, იგი ჩიხში არადროს არ რჩება. მას აქვს მუდამ იმედი ღვთისა და აი ეს იმედი არ მოგიშალოთ უფალმა თქვენ და მთელ საქართველოს. გადაცემის სპონსორია წმინდა მოწამეთა კვირიკესა და ივლიტას ტაძრის მრევლი.